გამარჯობა. ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. დღეს თქვენთვის ამერიკის დედაქალაქიდან ეკა მაღალდაძე მუშაობს. ამერიკამ და ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა მოსკოვს მის ულტიმატუმებზე წერილობითი პასუხი გაუგზავნა. მოსკოვი ბოლო დროის მოლაპარაკებების განმავლობაში საკუთარ მოთხოვნებზე აღმოსავლეთ ევროპაში ნატოს ძალების შემცირებისა და იმის შესახებ, რომ უკრაინა არასდროს გახდეს ნატოს წევრი, დასავლეთისგან პასუხს წერილობითი სახით ითხოვდა. Კრემლი უარყოფს, რომ უკრაინაში შეჭრა იგეგმება, თუმცა ამბობს, რომ ნატოსგან შექმნილი საფრთხისგან თავის დაცვა სჭირდება. ამერიკული მხარე აცხადებს, რომ ეს პასუხი არ მოიცავს არცერთი ქვეყნის სუვერენიტეტის შემლახავ პოზიციას ან დაპირებას. სახელმწიფო მდივნისა და მისი რუსი კოლეგის თანახმად, ამერიკის ელჩმა ჯონ სალივანმა ამერიკის წერილობითი პასუხი საგარეო საქმეთა სამინისტროს პირადად ჩააბარა. Ამერიკის პასუხი მოიაზრებს სერიოზულ დიპლომატიურ გზას, თუ კი რუსეთი მას აირჩევს, თქვა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა ვაშინგტონში გამართულ ბრიფინგზე. მან განმარტა, რომ სავარაუდოდ რუს კოლეგასთან საუბარი შედგება მას შემდეგ, რაც რუსული მხარე ამერიკის პასუხებს გაეცნობა და სამომავლო ნაბიჯების განსახილველად მზად იქნება. Documente Blinkenist Kmit Gulishmovs Ormkhrev Gamchurvalobas Ukrainashe zalebis gantavsebis shesakheb, aseve Evropashe samkhedro tsrtnebisa da manevrirebis da birtvuli Iaraqis kontrolis sakitkhebis taobaze. Baidenis administratsiam amgvari shetavazebebi akamdes gaaketa da Blinkenist Kmit es tserili soret akamdes sajarot gatskhadebul pozitsieps imeorebs. Წერილობითი პასუხი კრემლს ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმაც გაუგზავნა. იენს სტოლტენბერგმა ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ ამერიკის მსგავსად მისი შეთავაზებებიც იარაღის კონტროლისა და სამხედრო წვრთნების საკითხებზე მეტ გამჭვირვალობას და მათი უზრუნველყოფის მექანიზმებს შეეხება. Პოლიტიკური გამოსავლის ნახვა კვლავ შესაძლებელია, მაგრამ რუსეთი ამ პროცესში უნდა ჩაერთოს, განაცხადა ალიანსის გენერალურმა მდივანმა. ამერიკის შეერთებული შტატები არ გეგმავს თავისი პასუხის საჯაროდ გამოქვეყნებას და ბლინკენის თქმით, ამერიკა იმედოვნებს, რომ კრემლიც მსგავს მიდგომას გამოიყენებს, თუმცა გამორიცხული არაა, რომ მოსკოვმა საპასუხო შეთავაზებები სრულად ან ნაწილობრივ გაასაჯაროს. Globaluri pandemiis mesame tslis dasatsqishi Amerikis mokhalakheebi Joe Bidenis prezidentobis pirvel tsels apaseben. Ert-erti umnishnelovani sinabiji demokrati prezidentistvis gasul tsels soret pandemiastan dakavshirebuli titkmis 2 trilion dollariani finansuri paketi aghmochnda. Tumtsa es dakhmareba sakmarize naklebad miachnia bevr im mokhalakhes, visas mzardi inflatsiis gamo qovelghiur kharjebtan gamklavebats ki uchirs. COVID-ის გამო ადამიანებს ფული არ აქვთ. Ჩვენ ახლა ვიწყებთ სამსახურებში დაბრუნებას. Დღეს ბენზინის ფასიც კი აღმაშფოთებელია. Სამომხმარებლო ფასები ამერიკაში დეკემბერში 7%-ით იმაზე მაღალი იყო, ვიდრე ერთი წლით ადრე. Ასეთი ინფლაცია ამერიკაში ბოლო 40 წლის განმავლობაში არ უნახავთ. Man ეკონომიკის აღდგენაც შეაფერხა იმ წლის განმავლობაში, რომელიც ადმინისტრაციის მტკიცებით ამერიკის ისტორიაში სამუშაო ადგილების ყველაზე დიდი ზრდით აღინიშნა. Დააკვირდით უმუშევრობის თავდაპირველ მაჩვენებლებს. ერთი წლის წინ ეს მაჩვენებელი 812000 იყო, ახლა 210000-ია. Რაც შეეხება COVID-ს, თუ შევხედავთ ერთი წლის წინანდელ მონაცემებს, მაშინ ზრდასრულთა მხოლოდ 1% იყო სრულად აცრილი. Ახლა ზრდასრულების 74% სრულადაა აცრილი. Ვაქცინების ხელმისაწვდომობის შედეგად 200 მილიონზე მეტი ამერიკელი COVID-19-ის გართულებებისგან დაცულია. Მათი ნაწილი შედარებით ნორმალურ ცხოვრებასაც კი დაუბრუნდა, თუმცა ომიკრონის სწრაფმა გავრცელებამ ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებლები კვლავ გაზარდა. Პანდემია და ინფლაცია პრეზიდენტ ჯო ბაიდენის რეიტინგების კლების მნიშვნელოვანი მიზეზებია. Prezidenti kampaniisas COVID-19-ის დამარცხებას და ეკონომიკის ნორმალურ პირობებთან დაბრუნებაზე დიდ აქცენტს აკეთებდა, რაც უფრო დიდხანს გრძელდება პანდემია, ამერიკელები მით უფრო მეტ გაურკვევლობას და გულწრფელად რომ ვთქვათ, მეტ იმედ გაცრუებას გრძნობენ იმ ფაქტის გამო, რომ მათ კვლავ პანდემიასთან უწევთ გამკლავება. Ამავე დროს პრეზიდენტ ბაიდენის საკანონმდებლო დღის წესრიგიც არ არის სრულად წარმატებული. Პრეზიდენტმა მოახერხა რესპუბლიკელი კანონმდებლების მხარდაჭერის მოპოვება ინფრასტრუქტურის აღდგენისთვის საჭირო 1 ტრილიონიანი კანონ პროექტისთვის, თაობების განმავლობაში ქვეყნის საჯარო სექტორში ყველაზე დიდი ინვესტიციისთვის. Თუმცა მან ჯერ კიდევ ვერ შეძლო 1.75 ტრილიონი დოლარის სოციალური პაკეტის დამტკიცება. Კონგრესში კიდევ ორი მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ინიციატივაა გაჩერებული. Საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილებას რესპუბლიკელი სენატორები ეწინააღმდეგებიან. Ანალიტიკოსთა ნაწილი ამბობს, რომ დემოკრატებმა ამ მრჩევლთან საუბრისას აქცენტები უნდა შეცვალონ.
Imis gazrabit rom respublikalebs matan tanamshonobis naklebi interesi eknebat, mat sakutar tavs unda hkitkhon. Ra aris is shedarabit patara temebi, romelzats mushaoba da shedegebis miqzeva cheguzlia. Mati naratebi unda sheitsolos. Itkvas ara is, rom Bidens ori ambitsiuri gegma khonda da vertsati ver ganakhortsila, aramedi is, rom man bevr mtsire gamarjobas miaghtsia. Bidenis dapirebis miuchedavad rom is daqopil ers gaertianebda amerikalebi kvlav zlier polarizebulni arian. Mit upro gasul tsals kapitoliumze tavdeskmis shemdeg. Gamokitkhobis tanakhmad respublikelta umravlesobas isev dausabuteblad sjera rom 2020 tslis saprezidento archevnebi gaqalbda. Dreisatvis sul es iqo. Tkveni qurebdit studia Washingtons. Es Amerikis khmisa da regionul mauzqebelta alliansis ertoblivi proektia, romelis etherchi qovel samushao dges gadis. Washingtonidan tkventvis Eka Maghaldadze mushaobda gagatsnobdit msoplyosa da Amerikis umtavres akhal ambebs. Tkveni am da sva gadatsemebis nakhva nebismier dros shegizliat webgvardze Amerikis khma tsertili kom siakhleebistvis tvalisadevneblat ki shemoguertit Facebookis, Instagramisa da Twitteris ofitsialur gverdebze. Me momal shekhvedramde gemshidobebit. Draibit.